Moge sal me bit chemo megobrebo. Tkuen mqopebit taros arxse. Visas ar gamogitseria taros arxi gamoitserit rom ar gamogcheta eseti tematuri. Gashlebi, dris prognozebi, saintereso informatsiebi, romelis tkuen dagekhmarebat qoveldgeul tskhovrebashi. Dris minda tkuentvis gavshalo osho zen taro. Ასეთ თემაზე. ელოდებით ადამიანს დაოჯახების პერსპექტივით. გაინტერესებთ ამ ადამიანთან რამდენად გელოდებათ თქვენ დაქორწინება, დაოჯახება. აბა ვნახოთ. ელოდებით ადამიანს რამდენად არის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, ამ ადამიანთან დაქორწინების პერსპექტივა. ვნახოთ აბა. რამდენად არის ამ პიროვნებასთან დაქორწინების პერსპექტივა. ნახოთ აბა რა პასუხი აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. ელოდებით ადამიანს თქვენ ცხოვრებაში. გაინტერესებთ ამ პიროვნებასთან გაქვთ თუ არა დაქორწინების, დაოჯახების პერსპექტივა. ნახოთ აბა. ოშოძენ ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული 7, უკაცრავად 8 შეკითხვა. ეს შეკითხვებია. პირველი. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ ტარო? პირველი. მეორე. თქვენი მოლოდინი და იმედი. თქვენი მოლოდინი და იმედი. მესამე. ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში. მესამე. მეოთხე. როგორ ხედავს მასთან ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს მასთან? ტარო როგორ ხედავს? მეოთხე. მეხუთე. მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აი, პიროვნების, ვინც შემოდის თქვენს ცხოვრებაში. მეექვსე. თქვენ ორის ურთიერთობა. როგორ ხედავს ამას ტარო? თან მომავლის პერსპექტივით, აი ესეც გვაინტერესებს. მეექვსე. მეშვიდე. დაოჯახების პერსპექტივა. აი ესე. და მერვე ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ელოდებით ადამიანს და თქვენ გაინტერესებთ ეს ის ადამიანია, ვისთანაც თქვენ გექნებათ დაოჯახების პერსპექტივა. ეს ის ადამიანია, რომელიც იქნება თქვენი ბედი. აი ეს გაინტერესებთ. მოდით ვნახოთ. პირველი. ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ეს ვიდეო ვინც ახლა ამოირჩიეთ, აი ამ დასათაურებით, ეს ვიდეო არის მათთვის. მაგრამ აქვე გარანტიას ვერ ვიძლევი მე, რომ ყველაზე რეზონირდება. ეს თქვენ თვითონ დააკვირდებით თქვენ სიტუაციასთან, უნდა იყოს მისადაგებული ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი ინფორმაცია და რა ნათქვამი, რომელი სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. თქვენ თვითონვე მიხვდებით ამას. პირველი. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ეხლა. აი ჩემო კარგო. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, ოშო ძენ ტარო? თქვენ ხედავთ ძალიან სუფთასულის ადამიანს, ძალიან მიმდობი, რომელიც დგას ძალიან ისეთ მიამიტ ნაბიჯებს, გაუბედავ ნაბიჯებს, არა პირიქით, გაბედულ ნაბიჯებს, მაგრამ წინ დაუხედავ ნაბიჯებს, გესმით? რამდენადაც თქვენთვის ცხოვრება არის რაღაცა ვარდისფერ ფერებში. ვარდისფერ ფერებში. აქ ვერ ვიტყვი მე, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ძალიან ისეთი გამოცდილება ცხოვრებისეული.
არ გაქვთ თქვენ ესეთი ცხოვრებისეული გამოცდილება. თქვენ ელოდებით აი ასეთ ვარდისფერ ფერებში, შეიძლება ითქვას თეთრ ცხენზე ამხედრებულ უფლისწულს. გესმით? რაღაცა ისეთ ოცნებებში დაფრინავთ. ვნახოთ, აბა ეს თქვენი ოცნებები შეიძლება გამართლდეს, ღმერთმა ქნას რომ გამართლდეს. აბა ვნახოთ. თქვენი მოლოდინი და იმედი. აქაც ჩანს თქვენი არასერიოზული მიდგომა ცხოვრებისეული საკითხების მიმართ. და ამის მიხედვით კიდევ შეიძლება ვთქვათ ის, რომ აი ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა თქვენი მოლოდინი და იმედი. იმედი გაქვთ, რომ ყველა სიტუაციაში გაგიმართლებთ. გესმით? გადადგამთ ამ ნაბიჯს, გაგიმართლებთ. გადადგამთ იმ ნაბიჯს, გაგიმართლებთ, ჩემო კარგო, მაგრამ ისიც გაიხსენეთ, რომ კოკა ყოველთვის წყალს ვერ მოიტანს. ერთხელაც შეიძლება გატყდეს. გესმით? ამიტომ აქ იღავით ძალიან ფრთხილად და წინდახედულად. მესამე ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში. ეს არის პიროვნება, რომელიც გასცემს სიყვარულს. ეს არის პიროვნება, რომელიც ეძებს თავის მეწყვილეს. ეს არის პიროვნება, რომელიც არის სუფთა სულის და რომელსაც ასევე თქვენსავით სწურია ბედნიერება. მეოთხე, როგორ ხედავს მასთან ურთიერთობას? როგორ ხედავს ამ პიროვნებასთან თქვენს ურთიერთობას? ტარო, როგორ ხედავს? ეს ურთიერთობა, აბა ვნახოთ, მოვიშველიოთ ახლა სხვა არკანი. ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო, მთლად იმედების გამართლება არ უნდა იყოს. ეს თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში, რომ იყოს ეს თქვენი ნაბიჯების გადადგმა, თქვენი მოგზაურობა, აი ამ ეტაპზე, აი ამ პიროვნებასთან ჩერდება რაღაცა პერიოდი. ნახოთ, აბა შემდეგ რას მოგიტანთ ეს მოგზაურობა. მოდით აქვე დავსვათ, ჩავეკითხები, აი აქ, აი ამ მეოთხე შეკითხვაში ჩავეკითხები. რას მოგიტანთ ეს მოგზაურობა ამ პიროვნებასთან? ამ პიროვნებასთან ეს მოგზაურობა მოგიტანთ რაღაცა დაფიქრებას, რაღაც საკითხებზე. ცოტა რთული ურთიერთობა ჩანს. აბა შემდეგ გადავიდეთ და ისევ დავუბრუნდები ამას, მე მაინტერესებს რა ხდება. მისი გრძნობები, მოდით ამ პიროვნების გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ. ამ პიროვნების გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ძალიან კარგი. ძალიან მშვიდობიანი და ძალიან კარგი. ენერგეტიკულ დონეზე, ფიზიკურ დონეზე. აი ძალიან კარგი. პირდაპირ ავსებთ ერთმანეთს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო პრობლემა არის თქვენში რაღაც. რაღაცა თავისუფლების, ზედმეტად თავისუფლების მოყარე ხართ თქვენ. ზედმეტად თავისუფლების მოყარე. იცით როგორი ადამიანი ჩანხართ, რომ აი ხელისგულზე ერბო რომ შეგიწვათ ხო პარტნიორმა, ვერ დაინახავთ. არ დაინახავთ, არ გინდათ უბრალოდ რომ დაინახოთ, ან არ შეგიძლიათ რომ დაინახოთ. გესმით? და ეს ძალიან ცუდია, ძალიან ცუდი თვისება, ჩემო კარგო, და უნახავობა. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგ. მე-6-ე, თქვენ ორის ურთიერთობა. როგორ ხედავს ამას ტარო? მომავლის პერსპექტივით. ნახოთ, თქვენ ორის ურთიერთობა. თქვენ ორის ურთიერთობა. სხვა რა გზა გაქვთ? თქვენ ხედავთ ამ პიროვნების ძალიან კეთილ, ძალიან კარგ დამოკიდებულებას და რომ თქვენ მინდობილი ხართ მასზე. თუმცა თავიდან ცოტა გაგიჭირდებათ, რამდენადაც ეს იქნება თქვენგან რაღაც ცოტა თავისუფლებასთან დამშვიდობების რაღაცა პერიოდი. გესმით? თავისუფლებასთან დამშვიდობების. რამდენადაც ასეთი პარტნიორი რომ გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ვეღარ გექნებათ ისეთი საშუალება, რომ იმოგზაუროთ, გადადგათ რაღაც ესეთი ფუქსავატური ნაბიჯები, არაფრის მომცემი ნაბიჯები და რომ ეთქვა აი გული უნდა დაყაროთ, თუ როგორ გითხრათ სხვანაირად. ფარხმალი უნდა დაყაროთ, რომ ეთქვა და
ეს პიროვნება თქვენ დაგამშვიდებთ და გაწყნარებთ და აი ამ როიტყვენ აი ამ ფრენას თქვენს ფიქრებში, თქვენს ოცნებებში, რომელიც იყო თქვენთვის ძალიან ჩვეული ეს თვისება, თქვენ უკვე დაჩდებით და დასერიოზულდებით ამ პიროვნების გვერდით. მომგესმით? თქვენ უფრო დასერიოზულდებით. აბა შემდეგ ვნახოთ მე7 დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. ახლა აქ ამოვიდა ესეთი რაღაცა. დაოჯახების პერსპექტივა, რომელიღაცა თქვენგანი, თქვენთაგანი დაოჯახების აი ამ საკითხის თქვენ ცხოვრებაში დაყენების წინაშე ცოტა შეშინებულია, დამფრთხალია. რომელია, ვნახოთ. ხო, აი დაოჯახების საკითხი წამოიჯება თუ არა? რაღაცა მოხდება, იცით? რაღაცა მოხდება ამ თქვენს ურთიერთობაში. ტრანსფორმაცია, თქვენი ურთიერთობის რაღაც ფერსი ცვლის თუ გადასხვაფერდება რაღაცა სხვანაირად. აბა ვნახოთ, მე არ ამგონია რომ დასრულდეს ეს ურთიერთობა. ვნახოთ, აბა თქვენგან, ქალბატონის მხრიდან, მე არ ვიცი ხა თქვენ ვინ მიყურებთ, მამაკაცი მიყურებთ თუ ქალბატონი. ეს ურთიერთობა. ამ ურთიერთობაში ქალბატონი არის ცოტა უკანიხებს ქალბატონი. რაც არ უნდა საოცარი იყოს. ანდა არის კიდე მეორე ვარიანტი. რომ ამ ურთიერთობაში ქალბატონის მხრიდან არის რაღაცა სინანულის გრძნობა. არ ვიცი, თავს იდანაშაულებს რაღაცაში. ამ ურთიერთობის დაწყებაში თუ პირადად რაღაცა პირადულია. აი რაღაც აი ესეთი რაღაც ჩანს აქ. მერვე ტაროს რჩევა თქვენთვის, ტაროს რჩევა თქვენთვის. აი იცით რა არის? ისევ და ისევ მე მგონი თავისუფლებაზე უარის თქმა გიჭირთ თქვენ. თავისუფლებაზე უარის თქმა. მაგრამ ამავე დროს თქვენ გინდათ დაქორწინება, აი ეს გინდათ ხიბლად. ეს რაღაცა ოჯახი შექმნა, დაკანონებული ოჯახი. მაგრამ თან თავისუფლებაზე უარის თქმა გიჭირთ. შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ არ ხართ ჩამოყალიბებული. პიროვნება ჯერ არ ხართ თქვენ მზად ოჯახისთვის. თუმცა გინდათ ქორწილი, რატომაც არა კარგი მეუღლე, ხიბლავთ, იმიტომ რომ თქვენი მეგობრები ხედავთ, რომ დაოჯახდნენ ძალიან ლამაზად, ძალიან კარგად და თქვენს მოგინდათ. მაგრამ საქმეზე რომ მიდგეს, თქვენ არ ხართ მზად ამისთვის. არ ხართ. რაღაცა ვერთმობთ თქვენ თავისუფლებას. ამას ქვია ის, რომ არ ხართ მზად. მოდით, ნუაჩქარდებით, ასე გააკეთეთ თქვენ. ნუაჩქარდებით. როცა მზად იქნებით, მაშინ დაქორწინდით, მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება. როცა მზად იქნებით, მაშინ შეიძლება ეს ბედი აღარ იყოს ისეთი, აღარ გამოგაჩნდეთ ესეთი ბედი, ესეთი პარტნიორი, ესეთი კარგი პარტნიორი. გესმით, როცა თქვენ მზად იქნებით, აი ნახეთ რა ხდება. როგორი ის ხდება შეუთავსებლობა ახლა აქ. როცა თქვენ მზად იქნებით, შეიძლება ის ბედი, რომელიც აი ამ დროს გამოგიჩნდებათ, ხო? შეიძლება მაშინ აღარ იყოს. ან დაგელოდებათ კი ახლა ეს ბედი, რომელიც ახლა თქვენ მოგდგომიათ კარზე. დაგელოდებათ კი, როდის იქნებით თქვენ მზად დაქორწინებისთვის, დაგელოდებათ, თქვენ გონიათ. აი ეს ბევრი რამეა გასათვალისწინებელი. მოდით ნახოთ, აბა ლენორმანსაც შევაკითხოთ, აბა რა პასუხი აქვს ლენორმანს თქვენთვის. ჩვენს კეთილ ლენორმანს რა პასუხი აქვს თქვენთვის ამ სიტუაციაში? ესე იგი, ტარო იშლება ასეთ თემაზე. ელოდებით ადამიანს და გაინტერესებთ ამ პიროვნებასთან დაოჯახების პერსპექტივა თუ გაქვთ. ნახოთ, აბა გავშალეთ ოშოძენ ტარო. მივიღეთ გარკვეული პასუხი, გარკვეული პროგნოზი. ახლა ნახოთ ლენორმანთან რა პასუხი აქვს. აბა ლენორმანს თქვენთვის, თქვენს თვალს წინ ჩეხავ ამ დასტას და ვნახოთ, აბა რა პასუხი აქვს ლენორმანს თქვენთვის.
ნახოთ. ნახოთ, ესე იგი შეკითხვა არის ასეთი. ადამიანი, რომელიც გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში. რამდენად არის პერსპექტივა მასთან დაოჯახების? ნახოთ აბა. პერსპექტივა არის დიდი, ჩემო კარგო. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. თქვენ თუ მოახდენთ საკუთარი თავის შეცნობას, საკუთარი სურვილების გადაფასებას, თუ აი რა გირჩევნიათ პრიორიტეტულად, მოდით აი დაახარისხეთ, რა არის თქვენთვის დღეს პრიორიტეტი? დაოჯახება თუ თავისუფლება? დაოჯახება თუ თავისუფლება? თქვენ გაქვთ სურვილი, რომ დაოჯახდეთ, მაგრამ საქმეზე რომ მიდგეს, აი ოშოზენ ტაროში ამოვიდა ესეთი რაღაც, რომ თქვენთან ვერ თმობთ თავისუფლებას. თქვენ მოგიტანთ დაოჯახება, აი ამას, ბედნიერებას, დიდ ბედნიერებას მოგიტანთ. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა განსაჯოთ ახლა, რომელი გირჩევნიათ, თავისუფლება, თავისუფლებაზე უარის თქმა თუ დაოჯახება? მაგრამ დაოჯახების შემთხვევაში თქვენ არ ხართ მზად ამ დაოჯახებისთვის. ხომ გესმით, რაღაცა ისეთი შეუსაბამობა. თქვენ არ ხართ მზად დაოჯახებისთვის, გინდათ თავისუფლება, მაგრამ ბედი მოგდგომიათ გარზე. ბედი გთხოვთ, რომ დაოჯახდეთ მასზე. თან გენანებათ თავისუფლება. აი ამ შემთხვევაში თქვენ უნდა დაუფიქრდეთ, ჩაუღრმავდეთ თქვენს თავს, თქვენს ქვეცნობიერს, რა გირჩევნიათ, რა უფრო პრიორიტეტულია თქვენთვის, თავისუფლება თუ დაოჯახება ამ ეტაპზე. კიდევ შეგახსენებთ, თუ თავისუფლებას აირჩევთ, შეიძლება კარზე მომდგარი ბედი აღარ იყოს ისეთი, როგორიც ეხლა არის. გესმით, აი ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ, ჩემო კარგო. ასე რომ ესეთი ლენორმანის პასუხი არის ასეთი: ბედნიერება და მინდა მეც გირჩიოთ კი არა და გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და გონივრული ნაბიჯების გადადგმა. რამდენადაც ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერება და ერთხელ კვდება, ხო? ამიტომ ბედნიერების, გაბედნიერების დროს აუცილებელია, რომ წინდახედულად მოიქცეთ და სწორი ნაბიჯები გადადგათ. რამე არ შეგეშალოთ. ხოთ აი სურვილს ნუაყვებით, რომ მოდით ჩემი დაქალები გათხოვდნენ და ჩემი დაქალები დაოჯახდნენ და მოდი მეც დავოჯახდე. თუ თქვენ არ ახართ მზად, ნუ დაოჯახდებით. გესმით? მაგრამ თუ ხართ მზად და თუ აფასებთ იმ ბედს, იმ პარტნიორს, რომელიც კარზე გაქვთ მომდგარი, მაშინ უნდა დაქორწინდეთ, იმიტომ რომ ამ დაოჯახების პერიოდში შეიძლება თქვენ დაждდეთ, დასერიოზულდეთ, გესმით, და სულ აღარ მოგინდეთ ის თავისუფლება ცოტა ხანში, იმდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს. აი ესეთი რჩევა ჩემგანაც. ასე რომ, ჩემო კარგებო, გაითვალისწინეთ ეს რჩევები. თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით და ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე გაფრთხილებულიც ხართ ამავე დროს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ მადლიერებაზე მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი და გამოწერის გვერდით არის ზარის ღილაკი. ის ზარის ღილაკიც გააქტიურეთ, რომ აი ესეთი ვიდეოების ატვირთვის დროს თქვენ მოგივათ შეტყობინება, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. იმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და უშუალოდ ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ პასუხებს. ასეთი პერსონალური გაშლა არის ფასიანი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.